Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სახელმწიფოს წინაშე არსებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით საგადასახადო ვალდებულებებისგან თავის არიდების მიზნით მოჩვენებითი გარიგებით ქონების გადამალვის ფაქტზე 16 საწარმოს 17 ხელმძღვანელი პირი მიცემულია სისხლის სამართლის პასუხისგებაში. Საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ თბილისსა და სხვადასხვა რეგიონებში რეგისტრირებული მეწარმე სუბიექტები საგადასახადო ვალდებულებებისა და ინვენტარიზაციის შედეგად დარიცხული ჯარიმების გადახდისგან თავის არიდების მიზნით ახდენდნენ ახალი ფიქტიური საწარმოების რეგისტრაციას ხშირ შემთხვევაში იმავე მისამართებზე, მათი ოჯახის სხვა წევრებზე, რის შემდეგადაც დაჯარიმებული საწარმოების ხელმძღვანელები ახლად დაფუძნებული საწარმოებით აგრძელებდნენ იმავე ბიზნეს საქმიანობას. Და საგადასახადო ვალდებულებებისთვის თავის არიდების მიზნით ახლად შექმნილ საწარმოებზე მოჩვენებითი გარიგებით საქონლის გადაწერის გზით ახორციელებდნენ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქონების გადამალვას. Am gzit braldebulebma სახელმწიფოს მოუსპეს შესაძლებლობა ქონების რეალიზაციის გზით ამოეღო ბიუჯეტის სასარგებლო დარიცხული თანხები. Ხსენებული დანაშაულებრივი ქმედებით საწარმოს ხელმძღვანელი პირების მიერ სახელმწიფო ბიუჯეტისთვის მიყენებულია 1 მილიონ ლარზე მეტი ზიანი. Საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 205 პრიმა მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.